ვა. საკაფოლოგია. მოგესალმებით. მე გიორგი ქავთარაძე ვარ. თქვენ უყურებთ Rush Drives. ეს კი ჩვენი დღევანდელი რაშია. რა ელექტრომანქანა და რა დენის დაწვა, როდესაც საუბრობთ ავტომობილზე, სადაც 5-დან 0, ეგრეთ წოდებული კოიოტის, ფორდის კოიოტის ძრავები დევს. ეს ხო ისტორიაა, ეს ხო ცეცხლია, ეს ხო აი ის დინამიკაა, რომელსაც ითხოვ და გეხვეწება, რომ მოდი, ჩამეხუტე, დამავლე ხელი და წამო ერთად ვიგაზაოთ. აი, ძალიან მაგარია. არასოდეს არ მომბეზდება ამერიკული ავტომობილები, სანამ ჯერ კიდევ ცოცხლები იქნებიან, სანამ ჯერ კიდევ იარსებებენ და არ დაიჩაგრებიან ამ უაზრო წესებისგან, ამ ევროპული დებილი წესებისგან. აი არ ვიცი, რა შეიძლება გინდოდეს მამაკაც მეტი. ამჟამად ჩვენ ამას კიდევ უკეთესად ვახსენებთ, რა თქმა უნდა, ვიდეოში. ვიტყვით, რომ მხოლოდ 2 ამერიკელი დარჩა, რომელიც გამოუშვებს 8 ცილინდრებს. თუნდაც ჰიბრიდს, მაგრამ თუნდაც ესე რომ ვთქვათ, ტურბინიანს. ესენი არიან Ford და Chevrolet, Corvette და Mustang კონკრეტულად. ნუ ყოველთვის გვახსოვს ისტორიულად, რომ Corvette-ში იდო LS-ები, მასე აგრძელებენ, კი იქ ჰიბრიდი ძრავების ვნახეთ ZR-1X, კი იქ ვნახეთ ასევე ახლები, რომლებიც უფრო სხვანაირად არის გაკეთებული, უფრო ძლიერია, მაგრამ მაინც ტოვებს ამ ამერიკულ ჟინს. რა გააკეთა ამ დროს Ford-მა? Ford-ი წავიდა, GTD შემოაგდო და უცბად ყველა მიხვდა, რომ GTD თუ ესეთია, ჩვენ შეიძლება საერთოდ დიდ სიყვარულს ველოდებოდით და აი ეს ჩვენი დიდი სიყვარული. ეს არ არის GT500 Shelby ან Dark Horse, ეს არის უბრალოდ GT, Mustang GT, დასახელება უკვე ამიერიდან ესეთია და ამას აქვს კოიოტის ძრავი, 5-დან 0, ძალიან გემრიელი, მაგარი ჯანით, 510 ცხენი, რომელიც მაგრად შეგაშინებს. აი სერიოზულად შეგაშინებს. და გეტყვით რატო? რა თქმა უნდა, უკანავე დუში Mustang-ი ყავს, როგორც ყოველთვის და როგორც მაგალითად Corvette-ზე მოიქცნენ და შეცვალეს და ყავს არა მარტო უკანა წამყვანი ცვლებით, არამედ ყავს 4-4-ები ეგრეთ წოდებული. არსებობს E-Ray, ხოლო ახალი ZR-1X-ები არის უკვე C8 კატეგორიას გულისხმობ, თავიდან ბოლომდე 4-4 წამყვანი. აქ არა. ამერიკელებმა არ დაიშურეს ენერგია, ჩატენეს ამ უკანა ხიდში ესე ვთქვათ 510 ცხენის ძალა და აი შენ როგორ ხარ იცი? ავტომობილზე ზიხარ და აი ფიქრობ რომ აი ხა მომიწყდება და იმ 510 ცხენის ძალას ვსაუბრობთ მეგობრებო, აღარ არის უკვე ეს ცხენები დიდი. აღარ არის ეს ცხენები დიდი, მაგრამ ნახე რა ხმა აქვს ამ ცხენებს. ფენომენალური მანქანაა. ნამდვილად. ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ იმაზე. ეს გაზის ბალონი არ იყო, რამე არ გეგონოთ. ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს ავტომობილი, რომელიც არის მაგალითად ავტომოყვარულების და ვფიქრობ ეს ერთ-ერთი მაგალითია და Mustang-ი ერთ-ერთი მაგალითია დღესდღეობით როგორ უნდა იყოს ავტომოყვარულის ავტომობილი. არ უნდა იყოს იდეალური, არ გულისხმობ მე ფუჭებადობას, ზოგადად გულისხმობ, არ უნდა იყოს იდეალური, ყველგან რაღაცა კარბონები და მთელი ამბები არ უნდა იყოს, არა. უნდა იყოს მაქსიმალურად მამაკაცური, გემრიელი, თავისი ხმით, თავის ყველაფრით, სტოკი ავტომობილი, რომელსაც დღესდღეობით ესეთი ხმა აქვს, ძალიან იშვიათია. რაც შეეხება სიარულს. აი მოსახვევში თავს გრძნობ როგორ იცი, რომ აი ცოტა ზედმეტი რომ მომივიდეს, მიპოვიან სადღაცას მთაზე შეგდებულს, ამოყირავებულს, თუ არა გვერდზე მაინც ვიქნები მინიმუმ გადაწოლილი. მაგრამ არ მაწუხებს,
მაინც ისე ვცდილობ რომ შევასწორო, ნელ-ნელა მოსახვევის გასვლასთან ერთად შევაბარო გაზი და როგორც კი სისწორესთან ახლოს მივალ, გავუყარო. იქამდე სანამ ყველა არ დანებდება თავიანთი 4 ცილინდრით. მაინც ვინმეს რომ ზედმეტი არ მოგვივიდეს კომენტარებში. ой, რა საოცარი რაში ყავს დღეს, ნამდვილი რაში ყავს რა. აი არ ვიცი. როგორ არ უნდა იყო კმაყოფილი ამერიკელებისგან, რომ ამ დროში დღევანდელობაში, სადაც ელექტრომანქანები ბლატაობენ, როცა ელექტრომობილები გამოდის, ისე რომ გეგონება ხურდებს ყრის ვიღაცა იტალიის ფანტანში, აი ეგეთი რაოდენობით. როგორ არ უნდა იყო კმაყოფილი? Rage, money, power. ყოფილი იმით, რომ არ ჩერდება ამერიკა, არ ჩერდება, არაფრით არ ჩერდება და მაქსიმალურად ცდილობს, რომ სული დაიტოვოს. კი, აქ აი ამის ქვეშ ეგ სული ჯერ კიდევ არის. ამას ჯერ კიდევ ეგ სული უდგას და რაც ყველაზე საინტერესო არის, აი აქაურობას ყველაზე მეტად უხდება. რუსთავის ტრეკზე ვართ, ხედავთ პირველად ჩვენი ვიდეოსთვის, ვფიქრობ ყველაზე სწორი ადგილი ამ ავტომობილისთვის იქნებოდა ეს. რადგან აღარ ყავს ჩვენ ესეთი უგნური შეუგნებელი ამერიკელი ხუთიდანოლები, უკვე ამიერიდან ყავს საკმაოდ სერიოზული ავტომობილი, რომელიც შეიძლება არ იყოს საუკეთესო პერფორმანსის, არ დადიოდეს საუკეთესო დროებს, ესე რომ ვთქვათ, თვითონ ტრეკზე, მაგრამ ძალიან მაგარი გასართობია, რომელიც შეგიძლია შედარებით ბიუჯეტურად იყიდო, იწვალო რა თქმა უნდა მეორადზე, შედარებით ბიუჯეტურად იყიდო და შიგნით დაგხვდეს რა. ყველას უყვარს 8 ცილინდრი. ყველას უყვარს 8 ცილინდრის. ოღონდ უტურბინო, აი ატმოსფერული 8 ცილინდრის გუგუნი. ეს გვიყვარს ყველას. მათ შორის მეც. აი ამ ყველაფერს კი მხოლოდ ერთი რამ სანამ შეხედავთ, გაიგებ ან ერკვევი, აი აქ ესეთი პატარა არსებული ლამაზი შავი ბეჯი გვეუბნება 5-0. კოიოტის ძრავი, ჩვენი ლეგენდა კოიოტის ძრავი, ატმოსფერული, რომელიც გამოიმუშავებს 520 ცხენის ძალას. სავსებით საკმარისია ამ ტანკისთვის ეგ ყველაფერი. ბევრად დაოკებულია, ბევრად აზრიანი ავტომობილი გახდა, იმიტომ რომ დაკიდება საკმაოდ შეცვლილია. საკმაოდ შეცვლილია დაკიდება, ბევრად უფრო უკეთესი Brembo სატორმოსის სისტემა დგას. 5-0 ატმოსფერული გითხარით. ასევე არ დამავიწყდეს აუცილებლად იმასაც დავამატებ, რომ ძალიან კარგი და აი მართლა ძალიან კარგი, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი გადაცემათა სისტემა დგას, ჩვენი კოლოფი დგას. იყო ძველ თაობებში ყოველთვის საუბრობდით, რომ აი ვერ არის კოლოფი ისეთი პრობლემები აქვს, ირტყმევინება. არა, ეს ამერიკულად სტანდარტულად როგორც უნდა ირტყმევინებოდეს ტრეკის მოუდში, ისე ირტყმევინება. არ ვიცი, მართლა რაღაცნაირად პოზიტიურად განვეწყე ძალიან, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ინტერიერის თუ ექსტერიერის შეიძლება რაღაცები დავიწუნოთ, მაინც პოზიტიურად ვარ განწყობილი. ეს 5-0 ჩემზე მოქმედებს, რა ვქნა, შეიძლება მიკერძოებული მეძახოთ, მაგრამ მოქმედებს და სიამოვნებს, აი მართლა არანაირ პრობლემას არ მიქმნის. მოდი ესე რომ ვთქვა, ძალიან ბევრი როარ გავაგრძელოთ. დავიწყოთ რახან ესეთი კადრი გვაქვს შერჩეული, დავიწყოთ უკანა მხრიდან, იქიდან დავიწყებ რაც არ მომწონს. მოდი, იმიტომ რომ აი ვერ ვუგებ ბოლომდე ამ უკანა მხარეს. რა გავაკეთო? ჩემთვის ძალიან კუთხოვანია და ძალიან ოთხკუთხედი არის, ძალიან კუთხოვანია ჯერ საბარგვილი და ძალიან ოთხკუთხედია შემდეგ ჩვენი ეს ფარის პლასმასი თვითონ არ მომწონს დიფუზორის ხარისხი, აი ყველაზე იაფფასიანი პლასმასი, ხელს რომ მოკიდებ, მართლა მე ვფიქრობ, რომ ესე რომ ვთქვათ, ჩვენი ეგზოსტის ტიპები, ჩვენი თავები, პატარა ნასადკები თუ რაც არის, ცოტა უფრო სხვანაირი უნდა იყოს, ცოტა უფრო ლამაზი უნდა იყოს, არ არის სამწუხაროდ. უხდება სპოილერი,
საკმარისია, არ ჭირდება ეს რაღაცა დიდი ორსართულიანი მიშენების დაყენება საერთოდ. ნუ ამიერიდან სანამ ესე ვთქვათ დააზუსტებთ ან სანამ კომენტარებში ჩამაფრინდებით, ეს არ არის Shelby GT500. Shelby GT500 სხვა რამ არის. ეს არის GT Performance, ესე ქვია. რატომ? იმიტომ რომ Shelby GT500 თავისი ზოლი აქვს და ეს არის მაგალითად რო ავიღოთ დღესდღეობით, ხო? Shelby GT500 როდესაც გამოვა თუ გამოვიდა, ამის შემდეგ არის X სადღაცას უკვე Dark Horse-ის შემდეგ მოდის Super Snake-ი, ხოლო ბოლოს მოდის ამისი დიდი ძმა, რომელსაც ერთი სიტყვით GTD. ის არის, ჩვეულებრივად ატომური იარაღი ამ ავტომობილთან შედარებით, მოდი, განვიხილავთ დღეს ამ ყველაფერს. რაც შეეხება უკანა მხარეს, დიდი ცვლილება მეგა არ არის, მაგრამ ამ კუთხოვანმა დიზაინმა ცოტა შეცვალა, რაც რო ვთქვა, რომ ერთი შეხედვით ნორმ, 6.5-ია ჩემთვის ამ შემთხვევაში. უკან კამერა გვაქვს, საკმაოდ კაი ხარისხის კამერა გვაქვს. დისკები ჩვენი შავი ფერის მატოვი დისკები, რომელიც, ულამაზესია, ამას უხდება. ამერიკიდან ჩამოყვანილი ავტომობილია, შესაბამისად ხედავთ ამ ტყუიებს ძმაო, იმენა კოჭებს რო დაგიხვრიტაო, ეგეთი ტყუიები არის, იმენა კოჭები უნდა დაგიხვრიტოს და ეტყობა რა უკვე. კოჭები არა, მაგრამ კრასკა გადაუვიდა. სამწუხარო რეალობა, რომელიც არ მომწონს, ისევ გრძელდებით აქ ამ პლასმასით, ხედავთ, ხმაზეც, ყველაფერზე ეტყობა მართლა რომ არ მომწონს. მაგარი უხარისხოა. ერთი პრობლემა კიდევ. ამერიკელებმა იციან ერთი უკიდურესობა ან მეორე უკიდურესობა. შუაში ხანდახან ოქროს მონაკვეთს ვერ პოულობენ. ძალიან პატარა სარკე არის, მართლა ძალიან პატარა სარკეა, შეიძლება თქვათ, რომ მოძრაობაში ხელს არ შეგიშლის, მაგრამ ბევრი ესეთი მუსტანგი დადის უკვე დეფექტებით, სადაც აქვთ გვერდითა გასმები. კი, გავიგე, იტყვით, რომ კარგი მძღოლი, ვინც კარგად ატარებს, ის არასოდეს არ გაუსმის. ყველას მოგდის შეცდომა, ყველას გაგვეპარება რაღაც და ჯობია იყოს სარკე დიდი, რომ უფრო დაგვეხმაროს, რომ ეს ყველაფერი არ გაგვეპაროს. ეს 5-დან 0-ის ბეჯი უკვე გითხარით, დანარჩენი ისეთ განსაკუთრებული არა, რაც უზომოდ მომეწონა. მართლა და თორნიკე მინდა, რომ ეს კადრი აქედან ესე მთლიანად ლამაზად აიღო, ეს არის ჩვენი ფარები. სიტყვა ერთი წამით არ დაეწუნება ამ ფარებს არაფერი. შორიდან როგორც კი შეხედავ, ისეთი გამოხედვა აქვს როგორი, იცი, მართლა იცი რომ შეგნით 5-დან 0 იდეს და მართლა კეფაში წიხ ჭაგარტყავს. ძალიან მაგარია, ძალიან მომწონს. მომწონს ეს საჰაეროები, ლამაზად არის გაკეთებული, შვენიერია, მომწონს ჩვენი ეს შავი ლოგო, უკვე რა თქმა უნდა ჩვენი ცხენის. მე ამას საერთოდ მოვაშორებდი, უბრალოდ ჩვეულებრივად დავტოვებდი, ოდნავ უფრო მეტად ამობურცავდი, ესე რომ თქვა ჩვენ კაპოტის ნაწილს, მაგრამ შეიძლება ხედველობაში შეგიშალოს ხელი და ჯობია ისევ ესე იყოს უპლასმასოდ. დანარჩენ დიზაინში შეიძლება ვერ ვილაპარაკოთ სასწაულებზე, ვერ ვილაპარაკოთ რაღაც სიახლეებზე, მაგრამ საერთო ჯამში საკმაოდ კარგია. მეგობრებო, 30,000-35,000 დოლარის ფარგლებში. ყიდულობ ავტომობილს, კი, ბევრს წავს, გავიგე. მაგრამ ხო არ ყიდულობ ელექტრომანქანას, რომელიც ლარნახევრად ივლის. უნდა იყიდო ავტომობილი, რომელიც სიამონებას მოგანიჭებს. წამოხვალ, ჩაასხავ ბენზინს, წამოხვალ ტრეკზე, გაერთობი, მაგარს იბაბანებ, მაგარს იხმაურებ, ვიდეოებს გადაიღებ, ამ ყველაფერს აიღებ, დაალაგებ და დღის ბოლოს ნასიამოვნები რჩები. ვინ არიან ეს ადამიანები? ვინც ესეთი ნასიამოვნები რჩება? მოდი ესე ვთქვათ. ამის სეგმენტი არც იქით, არც აქეთ არ არის. ზუსტად აქ აღმოჩნდა ოქროს შუალედი ამ შემთხვევაში, ესე რომ ვთქვათ, მუსტანგისთვის. ზოგადად ამერიკული ავტომობილები უკვე აღარ გამოდის ესე 8 ცილინდრით, გარდა ერთი მოდელისა და ერთი მარკისა, ეს არის Chevrolet Corvette, ცერვები გამოდის, კი ბატონო, დანარჩენები ატმოები აღარ არის, ატმოები კი არა. ბარემ სადაც აქვართ, ბარემ მოდი ამათ წიხლი ჩავაჭიროთ ამ საქციელებისთვის. ეს არის ამ შემთხვევაში Dodge პირველ რიგში, რომელმაც Viper-ი საერთოდ ამოიღო გაკეთებიდან და საერთოდ ქარხნიდან ამოიღო, ასევე ამოიღო Challenger-ები, რომელიც ავტომობილი იყო, რომელიც უფრო დაუოკებელი იყო ვიდრე Mustang-ი და მაინც ყველა ყიდულობდა და ეს ამოიღეს თავის 8 ცილინდრიან, თავის კომპრესორია და კატის კნავილია, ყველაფერი ან დამოიღეს. დიახ, არსებობს ძველი ვერსიები, მაგრამ ახალი აღარ გამოვა. Viper-იც შესაბამისად და ამისი პირდაპირი კონკურენტი, რომელმაც ისტორია შექმნა ამ ავტომობილთან ერთად, ეს არის Chevrolet Camaro. ხოლო დარჩა Corvette. ეხლა ნახე, მოდი ერთად ვიაზროვნოთ, მოდი ერთად გადავწყვიტოთ თუ რა გვინდა. რას გულისხმობ, რა გვინდა. დღეს ჩვენ ვზივართ
გვაქვს $35,000, არც 40, არც 30, $35,000 გვაქვს და გვინდა რომ შევიძინოთ ავტომობილი, რომელსაც, კრიტერიუმები ძალიან სტროგი რო არ დავხაზოთ, იქნება პერფორმანსის მქონე, იქნება ძლიერი, ხმაურიანი შეიძლება იმდენად არა, მაგრამ რაღაც ემოციას მოგცემს ესე რომ ვთქვათ ამის ხო, მინიმუმ 6 ცილინდრი ან 8 ცილინდრი, მოდი ეგ კატეგორიები ავიღოთ. ამ ფასის რეინჯში წვას არ უყურებთ, იმიტომ რომ როდესაც სპორტულ ავტომობილზე ფიქრობთ, რომ entry level სპორტული ავტომობილი შეიძლება დავარქვათ ამას, უკვე ფიქრობთ იმაზე, რომ წვა არ გვაინტერესებს ყველა ვარიანტში ბევრს დაწოვს რა, ავტომობილიც არ უნდა იყოს. საქართველოში იქიდან გამომდინარე, რომ ესე რომ ვთქვათ, ძალიან ბევრია, M3-ები, M4-ები არის, მაგრამ ამ ფასში თუ ძალიან დარწმუნებული არ იყო, ამ წლისას 2024-25 წლისას გულისხმობ, ვერ იყიდი, ეს ავტომობილი ამ შემთხვევაში ამასაკის არის. შესაბამისად, რა გრჩება ვარიანტად, გრჩება C63, გრჩება S63, ასაკით უკან, ესე რომ ვთქვათ. ამ ასაკში, ამ ფასში ეს ავტომობილი საკმაოდ კარგი არჩევანია. კიდევ დამატებით ამას რამოდენიმე საინტერესო რამ აქვს და ერთ-ერთი ეს არის სალონში. მოდი გადავინახოთ სალონში. ხო, რაც თავარია. ამდენი ადამიანი გვიყურებს უკვე, რაც ძალიან სასიამოვნოა, მადლობელი ვარ ამისთვის, თქვენი კომენტარებისთვისაც, მოწონებებისთვისაც. რა თქმა უნდა, ჩემი გამომწერები არიან და დიდი სიყვარული მაქვს მათ მიმართ. რაც შეეხება ადამიანებს, რომლებიც არ ხართ ჩვენი გამომწერები. რატომ? როდესაც ხედავთ, რომ ვცდილობთ თქვენთვის მაღალი ხარისხის კონტენტი რომ შევქმნათ, კარგი ავტომობილები მოვიყვანოთ, რომელიც ან გინახავთ, ან საერთოდ არ გინახავთ, გადავიღოთ კარგი ვიდეოები, გამოგვიწერეთ, ჩასკროლეთ, დააჭირეთ ზარის ღილაკსაც, გამოწერის ღილაკსაც, ლაიქის ღილაკსაც და შედით კომენტარებში და დაგვიწერეთ. დღევანდელი ჩვენი რაში როგორია, რას ფიქრობთ, რატომ ფიქრობთ, მოგწონთ თუ არა საერთოდ ამერიკული ავტომობილები, იქნება და სხვა მოგწონთ, რომელიც გინდათ რომ ესე ვთქვათ, გადავიღოთ. ველოდები თქვენ აზრებს კომენტარებში. ეხლა კი მოდი გავაგრძელოთ ტესტ დრაივი. ეს არის ჩვენი პოლუკოვში. აი მახსენებს ბავშვობას, მახსენებს Need for Speed Underground, Need for Speed Carbons რაღაცნაირი. აი მაგის ვაიბები მოაქვს. ბევრი იტყვის, რომ აი წასულიყვნენ და როგორც AMG-ს აქვს ბაკეტსიტები, ან Corvette-ს აქვს ბაკეტსიტები, აი GT2, GT3 ბაკეტსიტებსაც ეძახიან Corvette-ის შემთხვევაში. ეგენი ჩაეყარათ, მაგრამ ყველას თავისი იდენტობა აქვს, მეგობრებო. ეს იდენტობა არ უნდა დავკარგოთ. შესაბამისად, ამ ადამიანებმა Ford-მა გადაწყვიტა, რომ ესეთი სავარძელი ჩაედოთ, რაც მომწონს, არ მაწუხებს. გუშინ ჩემ მეგობართან ერთად ვიჯექი ამ მანქანაში, მან მითხრა, რომ დიდ გზაზე ალბათ ვერ ვივლიო, მაგრამ მე მასზე არ ვფიქრობ. დიდ გზაზე ვერ ივლი, AMG GT-ს, ჩემი AMG GT-ს სავარძლებით მაგალითად გამორიცხულია, წელს მოგწყვეტს, ამით ვივლი. გრძნობ რო ვივლი, იმიტომ რომ რუსთავამდეც ისე თავისუფლად ჩამოვედი, აი არანაირი დისკომფორტი არ მიგზნია, გუშინაც დღესაც ისევ არანაირი დისკომფორტი არ მიგზნია. აი ეხლა კი, რაზეც გადავალთ. ეს არის ის რის გამოც ავტომობილები გვიყვარს. ეს არის ერთი ცალი ბერკეტი, რომლის გამოც ბევრი ადამიანი დაფიქრდება ამ მანქანის შეძენაზე. აი აქედან აიღე ჩვენი ხელის ტორმოზის კადრი, თორნიკე და ვინც არიცით, ეს არ არის ჩვეულებრივი ხელის ტორმოზი, რომელსაც ამოაწკაპუნებ, ამოაგდებ და ზემოთ დააყუდებ, არა, ეს არის გიდრავლიკური ხელის ტორმოზი, რომელიც შეგიძლია ესე დრიფტ მოუდი ჩართო, ესე პატარაზე ამოარტყა და ელექტრონულად მოსახვევები დაიპყრო. დაადუღო საბურავები, კატასტროფა უქნა, იარო და იარო, იქამდე სანამ არ მოგბეზდება, ან საბურავები არ დაგისკდება, ან ბენზინი არ გაგითავდება. იმიტომ რომ სამივე შესაძლებელია ერთად მოხდეს ამ ავტომობილში, ისეთი ცხოველია. ბევრი რამ არის, რაც არ სიამოვნებს. ის რომ მაგალითად ძალიან იაფიანი პლასმასით არის ბევრგან რაღაცები გაკეთებული, ეს მუსტანგის აი ხა ცხლისფერის ლოგო წარწერა ცხენი მგონია რომ აი ძველი მუსტანგები დარჩათ ქარხანაში, აი მას დაწებებული ქონდა, აადღლიზეს და აი აქ დააკერეს. ძმობას გაფიცებ. ესეთ მაგარ მანქანას აკეთებ. რაღაცო ტენი ამ ძველი სტილის ლოგოს. ეს ხო არ არის Shelby, ან ამას რაღაცა ვინტაჟური სახელი და დასახელება ან edition-ი ხო არ აქვს, ანუ გამოცემა ხო არ არის ვინტაჟური, რაღაცნაირი ვინტაჟური სტილი აქვს, როდესაც არ არის საერთოდ ავტომობილი ვინტაჟური, უზარმაზარი პლანშეტი მაქვს ორმაგი წინ, რაღაცნაირი ტექნიკა მაქვს ყველგან, ლამაზი ახალი ფარები უკან წინ ყველგან. და ამ დროს ხდება რა? რა ვიცი. ანუ ვერ ხვდები, აი მაგის არსებობას მანდ ვერ ხვდები. თვითონ სალონში, როდესაც გადავინაცვლებთ, ეხლა თორნიკეს აუცილებლად დავაღებინებ კადრებს, უმრავლესობა ნაწილი არის პლასმასი და გვაქვს რა?
გვატყუებენ ფეიკი კარბონი. ანუ კარბონი კი არა, ფეიკი კარბონი. ვინმეს არ გეგონოთ და არ მოტყუდეთ ამ ავტომობილების ფლობელებო, რომ აი ეს რაღაცნაირი ვიზუალი რო აქვს ესე დაზაზორებული, აი მანდ შეგვიძლია აქ საჭესიც ავიღოთ, აი აქაც კარგად ჩანს აი ამ ნაწილებში, ეს კარბონი არ არის. რაღაცნაირი ტყავნარევ პლასმას გავს, რომელიც არის გადაკრული უბრალოდ ჩოულებრივ პლასმასზე. ნუ, თავიდან ბოლომდე სტოკია, არაფერი აქ შეცვლილი არ არის, ქარხნულად. ესეთი ლამაზი წინ ჩვენი მონიტორი, რომელიც გვიწერს აბსოლუტურად ყველაფერს გვანახებს. Bang & Olufsenis sound სისტემა გვაქვს, რაც ასევე სასიამოვნოა, მოусმინე, მომეწონა, ყოჩაღ ამაში Mustang-ს ნამდვილად. აი ნახე, წეგან გვერდით ეს წარწერა რო განახეთ. აი აქაც არის ამოღებული და ეს წარწერა გაკეთებული, რაც შედარებით ლამაზია. ხო შეიძლებოდა აქაც ესე ლამაზად გაკეთებდა. არა, არ არის ლამაზი, არ მომეწონა. აი აქ თქვენთვის არის სულ რამდენიმე ღილაკი მნიშვნელოვანი, გარდა ნუ საჭისა. საჭე ხელში კარგად ძის, მოხვა-მიხოვის დროს მსიამოვნებს, არ მაქვს პრობლემა, არც დიდი, არც პატარა, ზომა კარგია, ხარისხის გარდა ყველაფერი კარგია. რაც შეეხება მნიშვნელოვან ღილაკებს. აი აქ გვაქვს ორი ღილაკი, ერთი არის მოცურება და მეორე არის ესეთი ლამაზი ცხენი ახატია, თეთრი ფერის პატარა რაში ჩვენი. მოდი აი იმას დავაჭიროთ და ეხლა ვნახოთ რა მოხდება ჩვენთან. ნუ აქ არის ყველაფერი აბსოლუტურად, რაც კი შეგიძლია შეცვალოთ, შეგიძლია დიზაინები ცვალოთ, ესე რომ ვთქვათ, სპორტული დიზაინი გამოიტანოთ, ტრეკის დიზაინი გამოიტანოთ. ასევე გვაქვს კლასიკური 67-68 წლის Mustang-ის Fox body და ასე შემდეგ. ანუ არ ჩამორჩნენ რაღაცით, რაღაცა კარგი შემოგთავაზეს, სიამოვნებს, მომწონს, კარგია. კლიმატი, რომელიც თავიდან ბოლომდე არის გადატანილი, აი აქ, აი ამ პატარა ნაწილში და არის თავიდან ბოლომდე თაჩი, რაც არ მომწონს, იმიტომ რომ მე ვზივარ ცოტა უკან და აი ამას ეს ვაკეთო კლიმატზე ცოტა უხერხულია, თან მით უმეტეს ნუ აი ამას თუ დააჭერ, მე აწიე. ხედავთ აქ პატარა დაყოვნებაც გვაქვს, როგორც კი ვაკეთებთ, ეს კორვეტზეც ესეა, ყველა ამერიკელი ესეთია. სიდენის გაგრილება გათბობაც გვაქვს. არა, სიდენის გაგრილება გათბობა არ გვაქვს. ხო, ეგ გამახსენეთ, ეგ უნდა მეთქვა აუცილებლად. 20-24-25 წლის ავტომობილი სიდენის გაგრილება გათბობის გარეშე. კი, ბევრს ეს საერთოდ არ უნდა, მაგრამ მე მინდა. რატომ არ მინდა? რომელიც არ არის ეგეთი რთულიო გააკეთო. თან მით უმეტეს ამხელა პოლოკოვშია, ბარემ გააკეთე, არ არის. საჭის გათბობა გვაქვს, რაც მომწონს. დანარჩენი სტანდარტულად აი ეგ პლასმასია, ტყავგადაკრული პლასმასია, აქ უკვე ცოტა შედარებით ნორმალური ტყავია, ეს ტყავია ზაზორებს რო გავეკიდოთ, ზაზორები ბევრგან აცილებულია, ბევრგან აი აქ შედარებით კიდე სწორია, მაგრამ აი საჭეს როგორც კი ხედავ, აი აქ აცილებებს, არასწორ ესე ვთქვათ, გადახრეტებს. აი აქ შეცდომა აქვს დაშვებული და ორჯერ არის გადასული საერთოდ, აი იქნებ როგორმე დაანახოთ, თორემ იმენა აი ეს აი აქეთ არის სამკუთხედა და აქ კიდე ერთ შეცდომა დაუშვა და მეუთ გადააკირა. ყოველ შემთხვევისთვის, ნუ სასაცილოა, არაფერი ისეთი, თავიდან ბოლომდე ჩაპლასმასებული, ყველაფერი მუსტანგურად, გემრიელად. მოდი ეხა საბარგულიც ვნახოთ. საბარგულიც საინტერესოა. და წეგან დამავიწყდა რომ ეხსენებინა რომ ძველ მუსტანგებში ყველგან გვაქვს როგორ რაღაც იცი, არც ერთგან არ არის ის, რასაც ელოდები, ეს არის ჩვენი ჯიგარსონა, რომელიც თავისით იჭერს თავიდან ბოლომდე საბარგულსაც და ამ შემთხვევაში ჩვენ კაპოტსაც, დიახ, ჩვენ კაპოტსაც აქვს უკვე ეს ყველაფერი, აღარ გვიწევს ამხელა ჭხირისა ესე ამოღება და ეს გარჭობა, არა. საბარგული ნორმალურია, მაინც 4 ადამიანი იგულისხმება რომ ეტევა და ნორმალურია, ცუდი არ არის. იქით ვიღაცა რაღაცა მონსტრს ადუღებს და შესაბამისად ვცდილობ რომ მაქსიმალურად გაგაგონოთ ყველაფერი. მომწონს, ადვილად, გემრიელად, სწორად, ქვეშ ვნახოთ, მოდი რა ხდება. ქვეშ, ნუ, ადგილი არის. დიახ. მადლობა რომ ესათათარიკო საბურავი სათავსი გვაქვს და ამის გარდა კიდევ საკმაოდ კარგი ადგილი გვაქვს იმისთვის რომ ჩავალაგოთ ჩვენი ჩემოდნები. დიდი მადლობა. კარგია, მომეწონა, არ შეგშლიათ როგორღაც. არ ვიცი, ერთიანობაში მე ეს ავტომობილი მომეწონა. ჩემი აზრით აქ ქულის დაწერათ მომიწევს ეს ქულა იქნება დაახლოებით 8 და 3.
და გაითვალისწინეთ ისევ რომ ჩვენ ავტომობილები რომელსაც ვტესტავთ, ყველა ავტომობილი თავის კატეგორიაში იგულისხმება. საერთო კატეგორია ამ ყველაფერს არ ყველას ერთად არ ვხარშავთ და არ ვწავთ. იმან რა ქნაზე ხარ? და შესაბამისად ამ ავტომობილს 803 ეკუთვნის. არა, 802 ეკუთვნის, 803 არ ეკუთვნის, 802 ეკუთვნის. ფერი კარგია, სატურმოს სისტემა კაია, ძრავი კარგია, წვა საკატასტროფაა, 35 ლიტრს წვავს, თუ დადიხარ როგორც უნდა იარო ამ ავტომობილით, შეიძლება მეტის დაწვას, არ არის გამორიცხული. წამოეხა ტრაკოლი ვიგაღვისა. You can't stop me, I'm running through. I'm untouchable, yeah, I'm untouchable, yeah, I'm untouchable.